გამარჯობათ მეგობრებო. მოკლედ ამ კალიფორნიულს ყავს შვილი, რომელიც თვეზე არ იყო და გადავიყვანე, ანუ 25 დღის იყო. აქეთ კიდე ჩემი ვაჟკაცი მამალი, რომელიც 7 თვემდეა, ძალიან ყოჩაღი. ეს კიდე ჩემი გოლიათი, სადღაც 7 კილომდე იწონის და აი აქ სოროში, აქ აქვს სორო, სადაც ყავს 12 ბაჭია. 12, ძალიან გამომადგა. ძალიან ჯიშიანი. აქ კიდე მყავს ეს სადღაც ერთ კვირაში უკვე დამიყრის, ძალიან ყოჩაღია ესეც, ახალგაზრდა. და რა ვიცი, წინასწარ ვისაც რა უნდა, შეგიძლიათ დააკომენტაროთ და შესაძლებლობის დაგვარად მეც გადაგინახავთ ბაჭიებს. მადლობა ყურადღებისთვის.